მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლო, თქვენ უყურებთ გადაცემას, რომელსაც ჰქვია სამნი და კო. დღეს ბოროტიჩიტი გადაყავთ უკვე, მე მგონია. აი, წუთი წუთზე ერთი გალიდან მეორეში უფრო სწორიც არის. მე არ ვარ რამდენიმე ამბობდი, არა მართლა უნდა გადაიყვანონ. არა, არა, ერთი და როგორ გადაყვანონ, როგორ არ უნდა მისცენ? არა, არ უნდა მისცენ. არა, რაც არ უნდა იყოს, არ უნდა მისცენ. манипулиრების საშუალება საკუთარი თვით დაზიანებებით. არ ვიცი, ნახეთიდან გავხდო მაგაზე რა მოხდა. თვით ნაწილი დაუკავშირეს, ნაწილი არ არის, არ რაღაცა. ეხლა გიული ალასანი იმას ამბობდა კაცო, რომ ჩემი შვილიო იტანჯებაო და წამებას განიცდის, იმიტომ რომ ლეპტოპი არ აქვს. მაგრამ ეს ეხლა მაშინ მართლა ქრონოლოგიურად მიუყვეთ ამ ყველა ერთად რაღაცას ვიტყვი რა. მართლა ისე რომ მიუყვეთ, რომ გისოსებიდან ცას ხედავს და ბადრაგი დაუკითხავად შედის, ეტყობა ვერ გაუაზრებია ციხის კონცეფცია რა. იცი რა ციხის კონცეფცია. აი მართლა ვერ გაუაზრებია და ყოველი მათი ნათქვამი წამებაზე კიდე ერთხელ ვიმეორებ, არის შეურაცხყოფა და შეფურთხება პირდაპირ იმ მართლა ნაწამები ადამიანების ისტორიებზე, რომლებმაც ამის მანიაკალური რეჟიმი გამოიერეს. ესე იგი ლეპტოპი რო არ აქვს, აი ბრეივიკი რო ითხოვდა, რომ რაღაცა დიეტური კარაქი მინდაო და რო არ მისცეს და ეს არის წამებაო და ახლობით მაგას აკეთებენ რა. არა, შენ ხოთში ძალიან კარგად აღნიშნე. აი ხა მე იმას გავუშვებ ხა ამ ქალს. ბატონო დედას. გავუშვოთ. რაღაცა ძალიან უცნაურ სიტუაციაში ვარ, თვითონ რომ ეხა ისიც ეხა დედა რომელსაც არ უხარია შვილის სახლში დაბრუნება, როგორ მოგწურთ? აი ესე მდგომარეობაში აღმოჩნდი ხო? ფაქტია რომ მე არ გამიხარდა მის სახლში დაბრუნება. მე ახლა იგივე მე რომელიცაც ხშირად აი გადაცემების დროს თუნდაც თქვენი გადაცემების დროს მიხდება რაღაცა ტრაბახი. ჩემი შვილის მიხცევთ რა, აი ეს გააკეთა, ის გააკეთა, ის გააკეთა. ესეც რაღაცა უცნაური ამბავია რაღაცა, იმიტომ რომ ადრე ყოველთვის ამას იუმორით თუ ვიტყოდი თქვა რაღაცა საბალსეთ სატრაბახოს და ეხა მიხდება იმიტომ რომ რაღაცა თავის მართლების იმაში ვარ რაღაც მდგომარეობაში, რომ აი ეს ადგენი რომ გააკეთა ადამიანმა ეხა ეს შეხვდები სად არის მდგომარეობა დამძიმებული? ვაფშე ვერაფერს ხო ვერ ხვდება ეს ოჯახი. ვაფშე, ვაფშე, ვისი შვილია, ვისი დედა არის ეს ქალი, ის ახალგაზრდა კაცის ვერ ხვდება ვინ არის მამამისი. მე მიკვირსო რომ მიხდებო მათ წვილზე ლაპარაკი, რომ ადრეო ყველა აღიარებდაო და ხვდები ვაფშე რამძიმე და არის სიტუაცია. ძალიან, ანუ მართლა მადლობას რო არ იძახიან, რომ ამ ქალს აქ მიტაცებული ბიზნესები კიდევ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია არსებობს და აქვს უდიდესი დაფინანსება, ის რომ მიშას წამება თურმე ხო ბრჭყალებს წამება მხოლოდ გამოიხატება იმაში, რომ გისოსებიდან ხედავს ცას და ლეპტოპი არ აქვს. აი ამის მადლიერები არ არიან და კიდე უნდათ აკეთ რაღაცა რა. ამათმა მართლა არიციან წამება რა იყო. ამდენი დაღუპულის, გაუბედურებულის და ქუჩაში გამოგდებულის ღირსება აყრილი ადამიანის მქონე ქვეყანა მათ ექცევა ღირსეულად. მათ ექცევა არა შუა საუკუნეებრივად და მოდი პირდაპირ თქვათ ეს ესე რო ექცევა ამ ხელისუფლების მინუსადაც წვის ძალიან ბევრი ადამიანი. მათ შორის კათოლიკოსების ამომრჩეველი. შეირგონ რა. აი ესეთ სიგიჟეები არ უნდა თქვან. აი უყურე, აი მაგალითად ეს ციხეში რა არის პრობლემა, აი. ბოშეთ იცნობოდა ეს რეჟიმი ამ შეშვების არა, ხან გუშვებდნენ, ხან აკლებდნენ, ხო ხან უფრო იშვიათად, ხან საერთოდ რა თქმა შეწყვიტეს და მისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ კონტაქტებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს სრული იზოლაცია ადამიანისთვის, რომელიც მუდმივად ხალხში იყო და ეს იყო მისი სიცოცხლე, სწორედ აი ეს კონტაქტები ადამიანები და უცებ მოაქცეს სრული იზოლაციაში და საინფორმაციო ვაკუუმში ფაქტიურად, ხო? არანაირი ინფორმაცია, ტელეფონი არ არის, ტელეფონი არც, ლეპტოპი არაფერი არ არის, არანაირი საშუალებები, იყო ერთი ტელევიზორი, რომელიც გახსოვთ ერთი ეპიზოდი გორის საავადმყოფოში, როცა ის ტელევიზორიც დაართვეს რატომღაც. ნუ მე ისე დააბრუნეს და ნუ ეს ყველაფერი ძალიან მძიმეა რა თქმა უნდა ადამიანისთვის, რომელსაც აქვს ესეთი დაავადება, რომელიც მნიშვნელოვან წილად სწორედ აი ამ ნერვულ სისტემასთან არის დაკავშირებული. ხო. შენ ძალიან კარგად თქვი. ძალიან კარგად, ბაჭო თქვა, გური თქვა ეგა, ბაჭო თქვა რაღაცები კარგი, მაგრამ შენ განსაკუთრებით კარგი თქვი. ე გავიაზრო მეგობრო. ეგენი არიან ოჯახი და ნუ ეს დანარჩენი გიჟები
არიან წინამდგომი ციხის კონცეფციის როგორც ასეთის. ოღონდ ხოლოდ მაშინ როცა მათ შეეხოთ. მათ როცა. ანუ ციხის კონცეფციის წინამდგომი არიან. აი ციხი არ უნდა იყოს, რათ უნდა ციხეს კინის კარები, მას უნდა ქონდეს შუშაბანდები. დახლობ და ესე იმიტომ რომ ნერვულ სტრეს განიცდის. ლეპტოპი არა აქვს. გაზე გვიწევს თალაპა. ტელეფონი არა აქვს. ლეპტოპი არა აქვს, ტელეფონი გისოსებიდან ჩანს ცა. და შავა ჩვენ გვაქვს ყველაზე ნერვული სტრესი, ნუ აი. ხოდე ჩვენ გვაქვს ყველაზე სწორი სტრატეგია, იმიტომ რომ სერიოზულად ავრცემთ პასუხს, ხანდახან თუ გაგვეპარა და ხა აუღელდით, ვაში გავცემთ ხოლმე სერიოზულად პასუხს და ისე დავცინით. ერთადერთი სწორი ფორმა ამ სიგიჟეზე არის დაცინვა რა. რა. არა, მათ ეთყობათ, სხვა ჯორზე ოჯახი ძალიან დიდ როლს თამაშობს ადამიანის აღზრდა განვითარებაში და ეხა საიდან მოდის მთელი პრობლემა? დედამისისგან არის ინსპირირებული რაღაც საკითხები, ხო? უი, აქვე ოჯახზე რომ მიდგა საქმე, დღეს არის ბაბუაჩემის დაბადების დღე, ბაბუაჩემი არის. მეღვინე ბაბა. სუპერ აბარა, სუპერ ადამიანი, 75 თუ 77 რთველი ჩაიბარა, ბიჭო, აბა. დაიდო უჩილოს საკარტო. აუ მაგას ისე არა. ანტიმიშისტი არის, ხო? აბა როგორი ყველაზე მეტად ანტიმიშისტი რაჭაში ხელოსანს უთხრა, ის არხები გამიტიშებდა, იმან არ ვიცი ეგ როგორი ტიშებო ეს თავარი და ესენიო. სვაფშე ვერიტავს, ვერთავს. რაჭვე. ხო, ეხა როგორი მეღვინე და ერთამადა და ეს ვაფშე არ დაღიარებს მას. ხო, არა, არ არის. არა, იმენა. შენ ექიმზე მკითხე, შენ მკითხე, ეს ექიმები ვინ არიანო და აგერ ექიმები როგორი ეგიმები ყავს მიშას. თუ შეიძლება ერთ რეპლიკას ვიტყვით? კი ბატონო, კი ბატონო. მე ძალიან ყურადღებით უსმენდი ბატონ დავითს. ერთი რამე არის ფაქტი. ავტორიტარული რეჟიმები არჩევნებით არ მიდიან, ამაში ბოლო 10 წელი გვარწმუნებენ. დღეს მოხმოდი ხელისუფლება ერთი და კონსტრუქციული ოპოზიცია მიტინგებზე ხელკეტებს არ არიგებს. და გვახსოვს ხელკეტები დარიგებული მაშინდელი ოპოზიციის მიტინგებზე და სუსის მანქანებს არ ამტრევენ ჯგუფურად და ერთად გასაღებაზე რო იყოს სუსის მანქანები. ეს ის და პოლიტიკოსებს გონეთ ჩვენ რაღაცები გვავიწყდება ჩაოლებრ ადამიანებს არ გვავიწყდება აფერი ძალიან კარგად აი ესე თანმიმდევრობით აქეთ რო არავიწყდებათ რა უტიფარია აქეთ რო არავიწყდებათ არაფერი აი უფროსი კაცია ეხა მარა არა რა უფროსი კაცი იდიოტია ეს ეს არა არის ვერ გავა არა იდიოტია კაცო იმას ვიღაცა მართლა რა მოთხარა რაო იმ ამბავს ეს იყო ბურჯანაძის მიტინგების დროს მაშინ ბურჯანაძის მიტინგები არ უნდა თითქმის არავის იმიტომ რომ ბურჯანაძე იყო საეჭო ადამიანი საეჭო იყო ეგ მიტინგების მიზანი მაგ მიტინგების მიზანი და მაგრამ ამის საფუძველზე მე მახსოვს ის საზოგადოებრივი მაუწყებელი როგორ აშუქებდა და რეალტივი ერთად რომ ვითომ ამათ მოლოტოვის კოქტეილები უდევთ იქით და მართლა იმათი დარიგებული რა იმ პერიოდის მაგრამ მაგას თავი დავანებოთ კაცო იქ მართლაც იყო რაღაც ინციდენტი როდესაც ხელნაკეთი კეთით დააზიანეს მანქანები მაგრამ რაც ამათ მოუწყეს ამ ადამიანებს ჩაუკეტეს გასასვლელები და გარდაცვლილი ადამიანები შემოდეს ჯიხურებზე. მაგაზე ხალხი არის გასამართლებული. მათ შორის ბოროტა, ანუ ადამიანი, რომელიც იყო შენ გასამართლებელი მოადგილე ლორდკიბაინზე, ეხლა არის უკრაინის დაზვერვის უბროსის მოადგილე. და არის ადამიანებს ცხედრები შემოდეს ჯიხურების ზემოთ, ვითომ ნინმა დაარტყა. და ეს კაცი ლაპარაკობს თან პროსტა ორი წინადადება თქვა, ხო? თუ ერთი შეიძლება მძიმეებით გამოყო და ერთ წინადადებას ჩაატია. ერთ წინადადებაში აი ამდენი შეცდომა მართლა ნიჭი უნდა, რომ მოინდომა ალბათობის თეორიით ვერ დაუშვებ. ჯერ ავტორიტარული რეჟიმებიო დემოკრატიის გზით არ ნებდებიანო თუ რაღაცა. მიშა იყო მაგის მაგალითი უბრალოდ. მიშას მოუწია დანებება, იმიტომ რომ ყველა შესაძლო ვარიაცია რო განიხილა და ყველა პრაგმატული გზა მიხვდა, რომ ხა უმი და იმით არავინ არ დაანებებდა მაგას და დაათმობინეს, თორე მიშა რო იბრალებს, რომ მე დავთმე დემოკრატიული გზა, ეგ არის სისულელე რა. რა ვიცი, ფერადის ექიმობას, ხო მაგარი ექიმია. ვიტყოდი რა არის ახლა. არა, არა, ნუ ახლა. არა, ამან ისე დაიწყო უფროსი კაციო და ისო რა უფროსი კაცი არა ის. აი, მაშინ უცროსი კაცია. კაცი რომელიც გამოდის და ამბობს, რომ ყველას ყველაფერი გვახსოვს და არ გვავიწყდებაო და ამ ხსოვნაში და არ დავიწყებაში მაგალითად მოხყავს ის, რომ მიშა სპეცრაზ მიიყო მაშინდელი ოპოზიციის შევიწროებულიო. მე ანუ ამაზე ვამენთ არც მეცინება,
კონსამწუხაროდ სასაცილო არა. ის ეპიზოდის არ მაქვს რაღაც კაცი არეული და მაგის ბრალიერას კონფერმ მე მარტო გრაზდები ისევ ჩვენზე. მეტყვი ანუ ამ კაცს შეუძლია რომ ეს ილაპარაკოს თავარ არხზე და ამ თავარ არხზე ამაზე ეტყვიან ხო აბა ეგრე იყო რა თქმა უნდა. ის ერთი მახსოვს ბუღაძე რო ამბობდა კოცებს რო ემუქრებოდა ჯოჯოხეთი გელოდება თო და მეორე ეს რომ ჩვენ არ გვავიწყდება ნაცებს კოცების გმედება. ციხე არის განსაკუთრებული ადგილი ნაცებისთვის. დრამა ქვინობა ძალიან უკავშირდება მათი დრამა ქვინობა ციხეში მოხვედრას, მაგრამ მიშა უკვე დრამა ქვინია, ბუნებრივია ის რაღაც თავიდან იძახდა. ნათელაშვილი გაგმაწავს, გვექნება ნათელაშვილი. აგიყვეს რომ კაცურად მოიქეციო, კაცო შენ არის ყავი რომ ჩამოხვედიო. აბა მეტი პრეზიდენტი მანდელა ორმოცელი იჟდა და შენო კიდე ამდენი ხანიზე ხარ თან შემოყვედი აკოთ ავის შესაწირადო და ამდენი რაგატირებს თავს გავ რა ხო რაგატირებს ნახე რომ ელაბაროთ ზუგებს თავარახზე რო არ მოახვედრეს იმ ეგ რომ ელაბარათ არა უფრო მაგარ აბაროთ ზუგებს მე გავ 2007 ში ნათელაშვილი იმალებოდა ხო და ეს გამოვიდა არ გახსოვ შენ. რაღაცა ხო გაერთიანებულ ოპოზიციაში ხო ჩაჟდნენ და არა. ნახავამაც ხო შეცვალა მიშაზე რიტორიკა. არა, თქვა რომ მიშო ვარცმაში მიუწონდაო კაცო. კი, მაგრამ მერე შეცვალა და მთავარ მარხმა როგორც კი ამოაგდო იქ რა ქვია რაღაცა თავიანთი exit poll-ებიდან თუ საიდანღაც. უმა გაუხურა. ხო, რა სოციოლოგიური დათვლიდან ეგრევე. აი, აჰა, აგე უყურე გაუშვა. შავას ხოედავებოდა ჯახი. გაუშვა. კი, გაუშვა, აი. გაუშვა. მიხელ სააკაშვილს ჩვენ ისედაც ვცნობთ პოლიტიკურ პატიმრებს და ისედაც ვითხოვთ მის განთავისუფლებას, რა თქმა უნდა თავდებშიც დაუდგებით, მაგრამ ვიმეორებ, უნდა თვითონაც და მისმა ჯგუფმაც გააცნობიეროს ადამიანის ქვეყანას. მიხელ სააკაშვილის მოსვლა პრეზიდენტის პოსტზე ერთპიროვნულ მართველად, არანაკლებ ერთპიროვნული იყო შეცდომა, მისი მხრივ ერთსამე, მაბადერ, მისი მხრიდან დაშვებული, ისევ როგორც იყო შეცდომა, მისი წასვლა ქვეყნიდან პრეზიდენტობის შემდეგ, მოქალაქეობაზე უარის თქმა და ოდესის გუბერნატორობა და ასევე იყო შეცდომა, მისი ჩამოსვლა უდროო დროს, არასწორ ადგილზე, რომელმაც მოიტანა ისევ დაპოლუსება, ოცნება და ნაცები, ისევ ადგილობრივ არჩევნებზე ეს ყველაფერი აისახა და აისახა პოლიტიკაზე და ისტორიაზე, ამიტომ ჩვენ უნდა მივხვდეთ ერთ რამეს. რომ ისტორია არასწორებს ჩვენ შეცდომებს, ჩვენ თვითონ თუ არ შეუწყვეთ ამას ხელი და მოკლედ მე მახსოვს კარგად, რომ 2007 წლის დარბევის შემდეგ ნათლაშვილი იმალებოდა და ესეთ განცხადებებს გვცელდებოდა, რომ მოსაკლავად დამდევენო, რაც თავსებს შესაძლებელი ეგრეთ ყოფილიყო. ყობა დავითაც რა უკრას გვახსოვს და გამოვიდა ეს მიშა და ნუძრება სარდაფში ნუარი ნუძრება სარდაფიდანო გამოძრესო და არ დავიჭერთ ეგრეთ თქვა. ის აბაროტიც არის შეიძლება, მაგრამ მოგვიანი კაცია ნათლაშვილი. ხო, ხო ხტები ახლა რა კარგად არის ესე აუღო რა. ხო. ხო ხტები, იმიტომ რომ ნათლაშვილი ეხა. იმიტომ ეხა მოშნიკუში ესროლა. შალვა. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რა ქვია, ნუ ტირისო და ხო, ნუ ტირისო რა. ერთი кай ქალი გაუშვა. აი ერთი სამი რა, ანუ. ხო. მე და ხშირად გვისაუბრე იმაზე, რომ შალვა ნათლაშვილი არის ქართული პოლიტიკის ეს ყველაზე მკაფიოდ პოზიციონირებული კლოუნი, მასხარა და იყო ხოლმე მომენტები ხშირად, როდესაც სააკაშვილი ხდებოდა იმ პოლიტიკური მასხარის პაროდია, რაც იყო შავა ნათელაშვილი. და ეხლა ისე განლაგდა აცაზე ვარსკვლავები, რომ შავა ნათელაშვილი აღმოჩნდა ამ რიტორიკაში ღირსების მხარეს და მიშას მოუწოდა რომ ეგეთი უღირსი ნუხარო. ანუ ადამიანმა რომლის პაროდიაც იყო ხშირ შემთხვევაში სააკაშვილი დღეს ასწავლის მას ღირსეულად როგორ მოიქცეს. ხო, მაგრამ ეგეთი საოცრებაა. ყველაზე მაგარი კომიკური ის არის. მოდი გავუშვით. ცა. ეს ხალი кай ხალია. ერთი რამ მინდა აუცილებლად აღვნიშნო. ეს არის ხელისუფლების გასაგონად. არ შემიძლია რომ არ თქვა. სულისმოდა საუბარი რომ მიხელ სააკაშვილს ესა და აბა მილიონები და აბა ხო ვერ დამტკიცეს ვერაფერ და მეცაც გეტყვით. აი ეს დიდი აქცია მობილიზება რომ მოხდეს. დე. მიხელ სააკაშვილს თავის საკუთარი მობილიზაციისთვის. ფული კუთნილი. არა აქვს. კიდევ ერთ ხელ მიუთითებს იმ არა აქცია ფული და უნდა კეთდებოდეს ხო ხაბატონ გეკადრება დეკა რა ხაბატონ თაკო კიდე ის გარშემო უნდა გამოვიდეს ასეთ შემთხვევაში ასულებიებ როგორ გეკადრებათ
განა ის ხალხი იმას ითხოვს, რომ ჯიბეში ჩაგვიდეთ ფულიო, რა აზანებთ? იქ საუბარი არის ის იდეალისტი, რომ გამოდის, რომ ჩამოდის მაღალმთიანი რაიონიდან, აქ. და ხამე რომ უნდა დარჩენა, შენ ელემენტარულად კლასზე ვერ დასვა. რაჯდება. და უნდა მიატოვო. გარკვეულად, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ გარკვეულად ეს ფათაშორის ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ძალიან კარგად იციან, იმიტომ რომ სამი თვე უცნობს შევეკითხოთ, რაჯდება. სამი თვე კარვები არა უღიათ. მაშინ იმ პერიოდში ეს სად იყო ბოლო-ბოლო ეს ქალი? თავის ისტორიული განვითარების რომელეთ ამზე სად იყო? ბიჭო, მე რაზე ვკაიფე? არც ერთი თავის წარსულის მონაკვეთი არ მოწონს, არც აწყოსი და ვერ გავი. იცი რა მომწონს? ეჭვნარევი სახერო აქვს, აი ერთ-ერთი ინტერნეტ ეს არის მიმი რაღა ეს რა ვიდეო იყო ეს ვირუსულად გავრცელებული ქალი რო ყვება ღორებს ეგენი რესტორანში ხარ დადიოდა ეჭვნარევი სახით აი სუ ეგ მგონია რა ვიტყვი რესტორანში ხარ დადიოდნენ რაღაცნაირი მანერა აქვს ხრობის ხულე მიშა საწყავს ანუ თავარი არ და მიჩვლე და მე უთხარით გავა თავარი არხი სხვა სამეჯერო რა თქვა სხვათა შორის გარი ტიპია სხვათა შორის ხულე არა ვიღაცებს აი ესე მანეთით როგორც კოვერსები წვიან ნაკაზევალ რუბლეო ანუ მანეთით ჯიდა და ჯის რაღაცას არ გააკეთებს კარგად ბიზამისი რომელიც ხაზინდარია იქ რაღაცას არ გამოუშვებს მაგალითად გუბაზისთვის ტალონს სად არის გუბაზი დღესაც არ არის ხო იცი ის გუბა რაღაცა იჭინდება ისე რომ უნდა გასკდეს რა მეგონი ან ნაწყენია ან მაგარ ნაყროვანებაში ჩავარდნილი შეიძლება არ დაუძახი მაგრამ ან შეიძლება ისეთ კეიფებშია ისეთ კეიფ ისეთ დარდიმანდებში ხო ჩაკაფულები რაღაცები ჩაგო რა თან ეხა ხო დასვენების დღეები და აი გუბაზი გვაქვს შეიძლება რაზგონს იღებს გამოსაკანებლად ვინ თქვა გუბაზი? გუბაზი ახსენე და WhatsApp-ი ვინ თქვა გუბაზს რო გადაუჯოკ რა მიშა თავადარიო რეგიონიო მიმან გუში რო თქვა ხერხეულიძე მეკამ ხო და ეხა გუბაზს სერიოზულ რაზგონია ხასაღები მაგას უნდა გადაახტეს გუბაზი მიშა მიდრო გუბაზს აქ რეგიონის ვარსკვლავი ამან თქვა თავადარი რეგიონი ანუ გადაურტყა გუბაზი გამოვიდა ტუსკოზის და იმან მოუჯოკრა ბიჭო და გუბაზი რაღაცა აი ეს ხო ძველია გალაქტიკა მიშა გაუშვათ აბა გუბაზი ეს არისო ახალიო ბა მიშა იყავი ყოჩაყათ ეს ძველია ეს ძველია ძველი ხელდი თავს იმიტომ რომ ძველიც კარგად ვიდი იქნებ იმეორე ანუ ხედავთ რომ მიუხედავად დიდი განსაცდელისა მაინც ახლოვდება ჩვენ ქვეყნის აღდგომა და აუცილებელი არის ქვეყნისთვისაც შენი ოჯახისთვისაც და ჩვენთვისაც ყველასთვის შენი ჯანმრთელობა იმიტომ რომ ის როლი რაც შენ ითამაში ამ ქვეყანაში დასრულებული არ არის მიშა და კიდევ ბევრი საქმე გექნება გასაკეთებელი და ერთად გექნება გასაკეთებელი და იყავი ჯანმრთელად იყავი მშვიდად და ყოველთვის კონდეს გაერია მარაკაში შეედენა ერთად ყოველფერს ხედავს და როგორ ჩანს ახლოვდება ჩვენი ქვეყნის აღდგომა იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია უკვე გალურსმული ვარ ჯვარზე უკვე და ეყოფა ჩვენ ქვეყანა აი ეს აქ გუბას აი ესეთი ქართული ჟურნალისტიკის მეტრიკალებისთვის აბსოლუტურად გაუგებარი ჰიპერბოლიზაცია მეტაფორები ლიტერატურული ალუზიები და ისტორიული ალუზიები ეს აქ ანუ მაგიტო ეს რიგოლია ეს ტრიბლერია გასწალული ლედები ქართული ჟურნალისტიკის ვერ ხვდებია საერთოდ რას ხადახარო გაუბერავს რა კი ეგ მაგ ამიტო იღებს იმ დალოს ეს თორე ეგეთი არავინ არ არის ბარამიც ეგეთი არ არის ფატაშორის მაშინ არა ეხა შევთავაზეთი დამეგები უგულავასაც აქვს რელიგიური თემატიკა ესქატოლოგიური თემატიკა ხომ არა შავარ არც უგულავას არ უხდება მე და იმდენად ოდიოზური პიროვნება თვითონ უგულავას აქვს ვერბალური ტიპები და ვერბალური ფაღარათი ეტლებითა და არა არა ყოველთვის ეს ვერბალური ფაღარათი იმდენად არ უხდება უგულავას ჭიჭყინა ტიპი არის რაღაცნაირი ამორალური თორე მაგალითად ეხა გუბაზმა თუ გახსოვს შენ საჭმელს რო შეადარა ოპოზიციური კერძი ხო ხან მარილს ვაკლებთო ხან იმას მოხარშულს იძლევს აი მე წარმომიდგა ეგრევე უმბერტო ეკო როგორ ხსნის ზოგადად გასტრონომისადმი მიმართებ როგორ კარგად აღწერს ხო კერძის მომზადებას და შერა მაგრა და გიგიმ როცა ახსენა ბურგერის კატლეტივით უნდა გავჭლიტოთ აი არ მომეთ არაფერი არ უხდება საზარელი ტიპია შენ უფრო გუბაზი უხდება, გუბაზი გაიგა, აითამაშა. ის ნაკლებოდი უზური არის გუბაზე. არა, არა, ფარმეთო, ალუზიები, ლიტერატურული ალუზიებით, თავისი
ზოგადი განათლების გამოყენების, ნუ ზოგადი განათლება ერთ კონკრეტულ სფეროში, ხო? არა, გუბაზი ჯობია. ბიჭო, გუბაზი სტილია, თქვენ რა ჩინგები, დედლებო და რაღაცა და ის გიგი ჭიპია ტიპია. შეგაძლოთ მიშაჭი. ოქრო და სიდა ოქრო. ოქრო და სექსი ძალიან ძლიერია. ხომ არა, ეგ მიშასთან დაპირისპირებაში. ანუ როგორ უნდა აღწეროთ თანამედროვე, აი მაგალითად სიტყვაზე მილენიალს რა უყარს? ოქრო და სექსი. ოქრო და სექსი არის შუა საუკუნეების ენა. ოღონდ მილენიალისთვის აბსოლუტურად გაუგებარია რა. ოქრო და სექსი არის შუა საუკუნეების სიმდიდრის აღწერა. სხვა რა არაფერი არის. შუა საუკუნეების პარადიგმა. ხო რა და ის იმენაში არ ჩარჩენილი. აბა მოღალატეობა სიტყვა. უკვე მოღალატეებიც კი მოღალატეობა რომელიც არის დისკურსი ძველი, ხო? მან რა ოსტატურად გარდაქმნა ახალს? ჯარიმა არის არაბულადო. ხო, ჯარიმა. ანუ ჯარიმა გასაგებია კიდე თანამედროვე ჰიპსტერისთვის ახალგაზრდა. ჯარიმა არის წითელზე რო გაივლი. ჯარიმა არას მოხსნია ჯარიმა და მოღალატეობა რაღაცა მოღალატეობა არა. არა, ეს ჯობია. გუბას აკლია ემოცია. რა, საწო. აა და უგულავას აქვს ემოცია. რა თქმა უნდა, ვაფშე არა. უგულავა, უგულავა ბადექონდა რომ ამოხდება ხო ყველაზე მაგარი რაღაცა. რა, რა ის ემოცია აქვს. უბაზი არის ძირითადად ერთ ტონალობაში, ერთი სახის მიმიკით, ერთი ხმის ტემბრით. და ანუ მანდ მოაქვს ამას თავისი თავდაჯერებული. არა ბიჭო, უგულავას სიყალბე კიდე უფრო ეტყობა რომ მიშას უნდა მოაწონო. რა მაგრინობაზე დავიწყეთ? ამიტომ გადავხდი აკედიკით რა. აი კლასიკური დრამა ქვინი საქართველოსში არის ნიკა გვარამია, რომელიც არის 100%-იანი დრამა ქვინი რა. ეგ და მიშა ერთად. მიშა არა იმდენად. მიშა, ა მიშა ძალიან მაგარია. მაშინ გარეგნულად ეს უფრო არის. არა, მიშამაც ის სანთლით, ა ეგეთი გვარა. არა, არა. არა და ის რო დავარდა აღარ შემილია. აღარ შემილია წამ. არა, მიშა და ჟეუფრო დრამა ქვინი. ეს არა, ერთმანეთს არ ჩამოვარდა. ბიჭო, დავარდა დაც გამიყვანეთ დღეს პროცესი და სანთლით იდგა დღეს პროცესი დამთავრდა. ეგეთ უკადრებელი გვარამია. გვარამიას პროცესი დამთავრდა დღეს და ნუ გამოცხადებაც იქნება გადაწყვეტილების განაჩენის და მანამდე ქნის ილუზიას რომ აი კვდება რა ანუ გვარამიას კვდება კაც იჭერე. ხო და აი დრამა ქვინური მიმართო. მე მინდა მიმართო ჯემს ოჯახს. ა და აქ არის სოფო, ბავშვები არ არიან, ვერც იქნებიან და არც უნდა იყვნენ. მინდა მათ უთხრა, რომ რაც არ უნდა მოხდეს ეხლა ამ წუთებში თუ მექნათ რომ სახლში ცოტა. არავითარ შემთხვევაში ეს არ ღირს ნერვიულობად. სოფო ჟენიცი კარგად რომ ნიკა გვარამია გარეთ უფრო პარადოქსია, ვიდრე ნიკა გვარამია ციხეში, ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია, ეს შენიცი. უბრალოდ მოგიწევს შვიდად აუხსნა ეს ბავშვებს. მინდა მიმართო ჩემს ხო და არავის აფერი არ თხოვო. ჩემ მეგობრები ალბათ ისედაც დაგვიდგებიან მხარში. და ჩვენ საჭირო არ არის. ხო ეს თამაშის ხარისხი შეაფასე? ძალიან დაწუდი. რა თქმა უნდა. მე მინდა ვთქვასო. ჰა? დარეა. თავიდანვე ტირილით არ უნდა დაიწყო. შუაში უნდა აკანკალებოდა ხმა. ხო, შუაში ამ სადღაც რო იყო როგორ შვილებს სენტიმეტრში. და იმ გათხრა ამას არ უნდა დარხეოდა რა, თავიდან სტოიკურად. ის გათხრა რო არ დაიჭერა. და პროსტა გათხდა რა. არა, ე. მან უნდა ეკნა. ამას გონია დარწმუნებულია რო იჭერენ, არა მგონი. ბიჭო, შეიძლება შეაგდონ. არა, პროსტა ნუ აჰა, კიდე აჰა. მინდა მიმართო ქართულ საზოგადოებას. საქმე ცვეტნოია. საქმე კი. აა, აი. აი დრამატული პაუზა. ეს ხო ეს სწორია. დიდოჯახს. ტელევიზიას. აა. არანაირი სხვა თხოვნა არ მაქვს. ჩვენ ახლა ძალიან გვიჭირს. ჩემი ტელევიზიაში არ ყოფნა სავარაუდოდ გაამწვავებს ამ პრობლემას. ამიტომ დაეხმარეთ ტელევიზიას, რომელიც დაიხურება თუ ეს არ მოხდა. ყველა შეთხოვანას, ყველა ბიზნესმენს, ვისაც მნიშვნელოვანია ქვეყნის თავისუფლება, ყველა რიგით ქართველს, ყველას.
ეს გაიო. არა, არა, ორივე მაგარია. საშემსრულებლო ეს კარგი იყო. ორი დოჯა. სორ დროს გააკეთა. დრამაკვინა. დრამატული გადასვლა. როგორ როჯა იცი აი. აი დრამაკვინა არიწოდა თვითონ რომ ასეთ რაღაცებს რო აკეთებდა, რასაც აკეთებდა. მე პოლიტიკურ განცხადებებს არ ვაღო. დანაშაულს რომ ჩადიოდა. ხო იცოდა რომ შეიძლება მოკითხოდა, მაგრამ რაღაც და დრამაკვინა აბარა არის საუნის რობში პრეზიდენტი თუ გახდებაო, ქვეყანას ტოვებო მეორე დღეს, კაი აღარ ტოვებო. მე ის განცხადებას რო აკეთებდა მე ხო საოცარი განცხადებით გამოვალო და ბოლო ეთერი მექნებაო, განცხადება დაამთავრა და არა არ მივდივარო რჩებიო. დრამაკვინო გავს ის მეთი რა ქვია, ბამბანერკიანი ლიქიონიანი ბამბანერკებით რო თრებოდა. ერთი პერიოდი რო ქონდა გასოს, ბიზნესმენშული პოლიტიკიდან გავიდა. და მაშინ ქონდა ეგ პერიოდი რა, ყოველდღე რომ თვალიო ლაივში. ა იმაშებოდა ტიროდა. კი. ჯერ ცოტა რაღაც რეკონსილიეიშენ გახსოვს ეგ ამბავი. მე რა იყო დესამშობლოიზაცია. გახსოვს დესამშობლოიზაცია? ძალიან მაგარი იყო. დესამშობლოიზაცია. ბოკერიას უწოდა. ხო, დრამაკვინ ცალსახად გვარამი უფრო არ, მიშა უფრო პერფორმერია. ბიჭო, არა, მიშა მკადრებელია უფრო. მიშა არის დრამაკვინი. არა, არა, მოდი. ეს რას არის? არა, მიშას დრამაკვინია. ეს რას არის კადრებს? რა? რას არის კადრებს? რა, ბიჭო, ის უკრაინის დროშის ფერებით ამას რაში ჭირდება? მაცად ერთამ იმ ფერებიან მაიკი და სანთლით ხელში და მერე დავარდა და ვეღარ აი მიშა მუმიას ბენია ვაფშე ყველაფერზე წამსვლელი. ამას რაღაცები მეტად აქვს შემორჩენილი. მე მგონია რომ აი ეს ძარღვი ამას უფრო არ აქვს გაწყვეტილი ვიდრე იმას. ის ვერ მოყვე, იმიტომ რომ იმ მომენტში მიშა ჭირდებოდა ეგ სანთელი და ეგ დროშა. ამას როგორც კი დარჭირდება სანთელი და დროშა, რა თქმა უნდა სანთლისაც დადგება დროშითაც და დავლურსაც იცეკვებს. არ დადგება. ეხლა გიგა მაკარაშვილის კლინი ჩამიდეს. ოა, სერიოზული კაცი. ქუჩაში ქართველი შემხვდა. ხანში შესვისგან წასული მეგრელი, სახელად ბეჟანი. მომიკითხა, ჩამეხუტავ, დარდობ ამაძე, საქართველოს წაღარ შემიძლიაო. მე ეს სახე შეეცვალა, ნიკა გვარამიაძე დარდობო. მაგრამ кайხანი პასუხი გააკეთა. თან თვალებს ატრიალდება. ფიქრობო მანიშნებდა. ის ვერ მოჭამონო. ძლიერი ხარ და მარტო არ ხარ. კაც უკაიფია და რა თვალებს ატრიალებდა. დასწინ ალბათ. რა მე გაიგეთ ამ პოსტისგან? ვერა. მე ერთადებს ის გავიგე რომ აშკარად მოიგონა. არა, რომ წარ მოეგონებინა. ჩვენი გადაცემა მაგალითად. თვალებს ატრიალებდა, მანიშნებდა რას ნიშნავს. გავწიოთ გიგა. ჰა? გავწიოთ კი. არ გვინდა გიგა მაკარაშვილი ხო? ძალიან. რამეს თუ ეს თუ რაღაცა ხა გასკდა შუაზე, ხო, გაუშვა. კი ბატონო, შუაზე თუ გასკდა აუცილებლად გასაშვები. არა, გუბაზე სად არის პროს? არ ვიცი, აი გავუშვათ ესენი ეს გოგოები, კაი გოგოები არის. მოტივაცია რა არის ყოველ შემთხვევაში? მე მგონია, გონია რომ საკმაოდ ნათელია ყველაფერი და მოტივაციაც ცალსახა, იმიტომ რომ პრაქტიკულად რაღაც რისი მткиცებაც ჩვენ გვიხდებოდა ბოლო პერიოდში, რაც დაიწყო აგრესია რუსეთის უკრაინის მიმართ, ნელ-ნელა ქართული ოცნება მიდის უკვე თვით აღიარებისაკენ. რა იმის მткиცება ჩვენ მალე აღარ მოგვიწევს. ესე იგი, ის რომ ქართული ოცნება არის პუტინის გულშემატკივარი ხელისუფლება, რომლის ერთადერთი მიზანი დღეს არის რომ საქართველო იქცეს მოკავშირედ და ბუფერად პუტინისთვის, აი აქ იდიოტია რა. არა, იცი რა. ეს ის ვისთანაც ბაკაცო? წეგან ვისის კრიმსა იკითხე. არა, წეგან ვისის კრიმსა იკითხე. მაკარაშვილთან, არა, რა იცი. სვაგას მომიყო მოზაიკაში გაჩითულა და იმას დაყავს თორმე ეს და იქ ასმევს. აი იმან გამოატვინა თორე მანამდე არა. აკარაშვილი ამას. არა, მე ეხა თორე მე ნაკეიფარი. არა, მე და გედის ნაკეიფარი გვაქვს ერთად. მაშინ ძმაო, მაგარი პატივსაცემი კაცი იყო და მანამდე იმ ინტელექტ კლუბში ყველაზე გამორჩეული იყო სხვადასხვა მიმართულებებით. არეშინოდა თავისი თუნდაც კონსერვატული პოზიციის დაფიქსირება იმ გაშმაგებულ ლიბერალურ დისკურსში, სადაც იმყოფებოდა და რაღაცა საინტერესო ვაიბები ქონდა რა. და უცბად ბიჭო ტიპი გამოდის და ამბობს რომ 2017-დან ჩემზე ზეწოლა იყო რუსეთი რაღაცა, რაღაცა და 2 წელი კიდე დარჩა იქ. და მეერე გამოვიდა რა. მაგას ყველაზე მაგარი. რა, ეთქობა მაგას ყველაზე მაგარი გაუკეთა გურარდა. როცა უთხრა რომ კლასს თავი რატო გაუტეხეთო და ქორწილი გადაუხადა სამაგიერო თუ რა გინდა თუ მეტი. ხები? ანუ ეგ არის რა. მოზაიკაში დაიწყო. კაი კაცი, კაი ქალი, კაი არასდროს შემეშალა ახლა. უბრალოდ სწორად შემეშალა ახლა, ყურე.
ამის არც გადატანა შემიძლია უკვე, თუ წარმოვიდგენ ნიკა გვარამიას ციხეში და არც იმის გაძლება არ შემიძლია, რომ აი ამ ოთხ კედელში მიხელ სააკაშვილი იტანჯებოდა სიმტკივლებისგან და ირჩევლებისგან, რასაც მე ვუყურებ. ძალიან ბევრი ამის გადატანა უხდება თქვი. ჩამწკდა გულის, ბაბა, ჩამწკდა. სააკაშვილის ხო გადააქვთ? გვარამიას ვეღარ გადაიტანენ ერთდროულად თუ როგორ არის? არა, ანუ ორი უკვე აძლიერებს ძალიან დუღილის ტემპერატურას და მაგის გადაყვა პორტულია. არხი. ძალიან მაგარი რაღაცა. აი ეს ქალი არის ძალიან საინტერესო. ხერხეულიძეს პოსტია, მიხეილ სააკაშვილს სავარაუდოდ რამდენიმე საათში ვივაბებში გადაიყვანე, ხო და ძალიან მაგარი ქალია. ხალხო, გავიდეთ კლინიკასთან, ვიმორიგეოთ. სავარაუდოდ მიშას ორგანოებს ამოაჭერიან. ვიცი, ეგ უნდა. გაყედიან ძვირად. შეიძლება სანდრას სანდრა წერიაღოთ. სანდრას ხელი ურევია ყველაფერში. სად არის სანდრა? რატომ გაქრა ასეთ პერიოდში? ნახდ რაღაცას კითხულო? კი, კი. ვინ წერს? აი გავუშვი თუ შენ. აი ეს დაბლა, მარი, ვიღაცა რა მშობა. ხო და ესე ქონდეს აღრეული. რო სანდრა ორგანოებით ვაჭრობდა. სანდრა ორგანოებთან იყო დაკავშირებული. და ნაცი იყო ხო მიშა. და რომ მიატოვა მიშა, უღოთ მიშა მიატოვა. კოცები რო ამბობენ, სანდრა ორგანოებით ვაჭრობსო, ეს ყოფილა მართალი. ნუ ამ ქალისგან თუ რამე შეიძლება მეტრად, რამის მეტრად ეს ქალი გამოდგეს, კი, ამის ლოგიკით კი ეგ. ხო არ ეგეთი ქალიც არა, აი აშკარად არის, რომ უკითხულობ თვალის არა. სადაც ეხა ის ჩიჩილაკით კი არა, რაღაცა ბაღი რო ედგა თავზე. ტრედი რო დატანჯა. არა, XY ტრედი რო დატანჯა, ისინი ეხა მაგათ გონებაში რა იხარშება, რა ინტელექტუალურ манипуляციებს აქვს ადგილი, ეგ ნახდათ არ ვიცი რა. ხო და შესაძლებელია ეხა ეს რაღაცა ლოგიკის გაუპატიურება არის ეს რაც ხდება, ლოგიკა კი არა. სხვადასხვა ურთიერთ გამომრიცხავ რაღაცეების ერთად შეყრა არა. მე უბრალოდ ის მომდა იცი რომ ძაჭელია ხა ნაცების ელექტორატი. სექტაც არის, მეტად სექტარტი, ნაკლებად სექტარტი, შეიძლება ზოგი საერთოდ გამორჩენაზია, მაგრამ რაღაცნაირად ამოწმდნენ რა. მაინც ვერ ხსნი რომ აი ეხლა გადაყავთ საიდანაც სადღაც რუსთავის ციხიდან გადაყავთ ვივამეთში, ხო? და არ არის იქ 50 სექტარტი. შალვა, იცი რა არის? ხო რა, ეხა ალალად და გულწრფელად რო ვილაპარაკოთ, ჩვენ ნახეთ ისას სხვა შორს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. უი, გუბაზები არის. ქართულ ოცნებას განმასხვავებელი რაც აქვს. პირველი ალბათ არის ის რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთადერთი მართლობა როცა ომი არ ყოფილა და მეორე ის რომ ოპოზიციას მისთვის არ მოუწყვია ფართომასშტაბიანი აქციები. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს დამოუკიდებლობის შემდეგ ყველა მართლს ებრძოდა ოპოზიცია და ფართომასშტაბიან აქციებს უდებდნენ რა. ნუ მიშა ვაფშე ამის მაგალითია. რა თქო. ნაციონალურმა მოძრაობამ და მეორე გაერთიანებულმა ოპოზიციამ ვერც ერთხელ მე არ მახსენდება 10000-ზე მეტი ადამიანი ვერ შეკრიბეს რა და ეხა მიშა რო ჩამოვიდა მე მართლა მეგონა რომ მეთქი ეს არის უკვე კულმინაცია და ამ ეს მე მგონი ახალი ნარატივი იწყება ამ აქციების მიმართულებით და ცოტა 20-30 მაინც შეკრიბავდნენ რაღაც რთულ მომენტში როცა ეს თქვენი გურუ თქვენი აიათოლა თქვენი ვინც არის რა ქვია აიათოლა არა, აიათოლა არა, ხო, ნუ თქვენი სექტის ლიდერი და ხო, ბოროტი კლოუნი. ხო. კლოუნების სექტა. როცა ის, ესე იგი, კვდება, უნდა გამოვიდეს. აი, კვდება. არ გამოდის. რატო არ გამოდის? ხალხი რატო არ გამოდის? ხო. ხალხი რა, აი ეს ბიჭო უყურე. მე მგონი ნახეს შავა, რომ რაღაცა. რა სექტა რატომ არ გამოდის? დარიმანტა ხო მიდია, ვიღაცე. ერთი 100 კაცამდე არის ხოლმე, ხო? აკ რატო არა? არიმას სახლიდან რო უშებდნენ იქ მე მახსოვს იქ ვაფშე ეს რთულ და კულმინაციურ მომენტში მეორად მეტი იყო და რო გაუჭიდეს არიმას მერტვალის გასაცოცხლოს ძალიან ბევრი ხალხი მიშაზე მეტ შეიკრიბება ძალიან და აქ ვაფშე ფეხებზე რა დაიკიდეს მიშა არ უგდა სპამიდორს ჰა რაღაცა ხომ უნდა მიაწოდოს ამ ხალხს არაფერს არ აწვდის გარდა იმისა რომ ამბობს რომ კვდები მეგარ არის საკმარისად არა მიშამ რა გააკეთა იცი რომ ამბავი არ არის დიდი ხანია სექტანტებსაც კი ანახა რომ რასაც პირდება იმას ვერასრულებს ძალიან დიდი ხანია თქო კვდება
უკვე აღარ ჯერათ რო პირველი საზამართლო ხო გახსოვს ბევრი ხალხი ბევრი რა ხალხი არ იყო ბევრი ხალხი იყო რა იქ იჭუბეს და ნუ გზის გადაკეთაზე იჭიდავეს ცოტა ხალხი ჩალო მე სხვა რამეზო ხალხი იმიტომ აღარ მოდის იმიტომ რომ მიშა კვდებოდა ახალი დაწყებული იყო ჯერ 40 დღეში მშილობდა ხოლო მე ნახეს რომ ანუ მამეთ მიშა შეიძლება არ კვდება საერთოდ ან შეიძლება დაჟი როგორც ცეკტა მის დაიჯერა რომ ანუ მიშა იმდენ ძლიერია რომ მაინც არ მოკვდება აი ხო ამ ქვეყანას არაფერი არ გასწორებს მე ძილი რატომ მოვიკლოს პონჩი ხო აი ეს სექტა აღარ არის რა აზრი აქვს რა შეიძლება სექტა არ არის მიშამ რამის ხვა უნდა თქვას გესმის ან უშუალო ინტერაქციაზე უნდა გავიდეს როგორ უნდა რაღაც უნდა მიაწოდოს როგორც ნარიმანი თავის მრევლს რაღაც უშუალო ხო სასამართლოზე უნდა მოვიდეს იქ რაღაც ეგეთ ინტერაქციაზე უნდა გავიდეს ან რაღაც ახალი უნდა შეესთავაზოს კვდები არა რამის ხვა უნდა შეესთავაზოს აი ეს ნახეთ აი დნები ვიხილოთ რომ ხელისუფლებამ შეიძლება დაკარგოს უმრავლესობა და სახელისუფლებო პოლიტიკური ცვლილება შეიძლება მოხდეს ძალიან მალე. ძალიან მალე შეიძლება მოხდეს და დღეს რომ უმრავლესობა ქვია, ხოლმე შეიძლება უმცირესობა აღმოჩნდეს. სინამდვილეში არის ძალიან ჭკვიანურად. ოდეს მე შეიძლება ეს მოხდეს. კაცო, უყურე როგორ არის, აი ნახე რა საინტერესო თვითონაც არ ჯერათ რო კვდება. ის ამძაფრებს და რამდენიმე დღე დამრჩა. ანუ ეხლა არის საჭირო ნაკერავზე გახეთქვა, ხო? საკუთარ თავის. უნდა გამოსვლა ძალიან დიდი მასებით, ყვირილის, ტურმის იმიტაცია და არ გამოდის და ის უყურე, ხო, აი მაგას ვაუ. ის დიდი წნევას ახდენს ის და აქ უბრალოდ აი დირკებია, მეუნდა წნევა გაძის რა. მარტივი და ყოველთვის ნაცნობი დრამატურგიული მაგალითი რომ მოვიყვანოთ. ხო. როდესაც უკარაჩა იწება, რომ უკარაჩა მოკლეს. ხო. ამ შენ უკვე დასაწყისში პირველ გვერდზე გაქვს ინფორმაცია, რომ პერსონაჟი ბოლოს უნდა მოკვდეს. უბრალოდ მე პერსონაჟს რო ეცნობი, მე შეიძლება იმის იმედი ჩნდება, რომ იქნებ დასაწყისში არასწორი ინფორმაცია, იქნებ გადარჩეს, მე იმედი ჩნდება, რომ აი და იქნებ გადარჩეს. ემპათიით მინდიხარ. ხო, ანუ ის სანამ რეალურად იმ სიკვდილის მომენტამდე მიხვალ, ანუ შენ სულ იმ განცდაშხარ, რომ ეს რაღაც არ მოხდება. იმედი გაქვს, რომ არ მოხდება და მეორე როცა იცი რომ მოხდება, მაინც ბოლოს შეგუებული ხარ რა. ოვალოვანიანში მირჩევნია რომ ეს არ მოხდეს, მაგრამ მაინც დავიწყე იმით რომ ეს უნდა მოხდეს რა. ა როდესაც მიშამს დაჭერის რამდენიმე დღიდანვე დაიწყო ის რომ მე ხავ კვდები, ანუ ეს სექტა ანუ აღშფოთა რა იმას რომ აი მიშა კვდება. მაგრამ დრამატურგიულად აღარ ვითარდება არაფერი. მიშა ყოველ გვერდზე წერია რომ მიშა კვდება. არც ის რომ მიშა მოკვდა, ან რომ მიშა ამ მომენტში ყველაზე ახლოს არის სიკვდილთან. უბრალოდ მიშა ყოველ გვერდზე წერია რომ მიშა კვდება. ანუ შენ აღარ გაქვს არც იმის იმედი რომ იქნებ მიშა გადარჩეს, შენ აღარ გაქვს არც იმის იმედი რომ აი მე და რეალობაში არ მოვიდეს ეს ყველაფერი, ანუ გატრუხდა. ხვდები? ყველა გვერდზე რომ ერთ და იგივეს კითხულობ. ინტერესი აღარ გეკარგება, უკვე ისტორია საით წაგიყვანს. იმიტომ განვითარება არა აქვს ამას. თუ პირველი გვერდიდან ჩვენ გვითხრეს, რომ ეს კვდება, პროცესი უნდა იყოს ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო. არ არის. ხო, მაგრამ მე მესმის ადეკვატური არგუმენტები გაქვს ყველაფერი მესმის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მაინც წევლა ბიჭო, უყურე, ჩვენ ხო ვიცით, რომ ავიცი 50000, 40000 გულხრვალე მომხრეთავს თელ საქართველოში და 40000 და აი სექტა, როგორი სექტა, იცი, აი ესეთი, რომ სანდრამ ეხა უნდა მოაჭრას რაღაცა, ვის ყავს 40000 მომხრე ვის პარტიას 40 ხმას რო აძლევს, მეტი აძლევს ხმას, მაგრამ 40000 ხარდამჭერი ხო სტრუქტურებში გაერთიანებული, ეგრეა დათული რა. აა ელექტორალურად მეტი. ნუ ელექტორალურად კი არა, ელექტორალურად ხმის მიმცემები კი არა. ხო, შენ ამბობ პარტიის წევრი, ხო? წევრი. აჰა. სტრუქტურა იქ ხო, პარტიის შტაბში მუშაობს და 40000 წევრი, კი ბატონო. შტაბის კვოტით სადღაც დეპუტატია, ხო? კი ბატონო. და აქედან ხო? დაახლოებით 3-4000 მინიმუმზე მინიმუმი. მუდმივად უნდა იდგეს სადმე. ხო, მუდმივად უნდა იდგეს. კიდე ერთხელ ვამბობ, ლოგიკა არ არის, რო ესე არის მაგას. 4000 ბევრია, არა, ბევრია 4000. 500 კაცი, 1000 დადგეს და მთავარი გამოაჩენს 10000. ხო, მართალი ხარ, 500 დადგეს და 10000-ად გამოაჩენს. ბიჭო, რაღაცა შიგნით არის
დიდი მწვანე რაღაცა მოხდარი რა, ამინდა ისა უცხოური სიტუაცია რუსული, მაგრამ რაღაცა ჭირთ. აი ყველანაირი ლოგიკით, აი როგორ არის, ცი მებებია ილიკო და ილარიოში, ესაც არის გადავკეკე ასეს და იზეს, მაგრამ არ გამოდის უფრო მაგრამ. აი ყველანაირი ლოგიკით 400 500 კაცი ფანატიკოსი მეგი გოცირიძე. სადღაც უნდა იდეს და მუხლებს ითხავებს და იხებს დასაცნოს. კაი, ესე იგი რეალურად დასწრაფა გამოხვა. მაშინ შევერცე. მე მაგ დასწრა რატო არ ხდება? თუ გინაჯერ მე ვიტყვი რა შენ? აი ესე იგი ჩემი ვერსია რა არის ამ შეხედე შალვა. პირველი. კაცო ამდე რაღაცას რო პირდები ადამიანებს, ხო? რაც ამ და სექტა იყოს, მესმის სექტის ფსიქოლოგია და ფსიქოსოციალური პორტრეტი ვაფშე სხვანაირი, ეს არ რაციონალიზდება. კურუმი ყოველთვის მართალია. ხო, კურუმი ყოველთვის მართალია. მაგრამ, როდესაც ჩვენ პირდები და რევოლუციას აანონსებ 10 წლის განმავლობაში, ამის ნიშანწყალი არ გეტყობა და ამის ერთი ადგილი არ გაქვს, შესაბამისად რაღაცა შენი კრედიტები დაბლა იწევს. მაგრამ მეორე არის ახლა, რომ რაღაცა 5000 კაციანი სექტა ყოველთვის შეიძლება მიშას შემოუკრიბო რა. და ეს სექტა რატო არ გამოდის? ნახე, მიშა როგორი ლიდერი იყო. მიშა იყო გაქცეული ლიდერი, რომელიც რევოლუცია, ანუ რევოლუციის მთელი ფენომენი არის ის, რომ შენიდგე პირველ რიგებში რა. ესე იყვნენ, გინდა ავანტურისტები და გინდა ისინი. ყველა რევოლუციონერი იყო ის. პირველი შემთხვევა იყო მიშა, რომელიც აუტსორსზე აკეთებდა რევოლუციას. ანუ თქვენ შეგწივდეთ, თქვენ გეტკინოთ, თქვენ ჩაიგდეთ თავის საფრთხეში და მე აქედან თბილად იმას ვიზავ რა. იქ ვიღაცა ქალებს და მანონის და ვიღაცებს რო ეჩუბებოდა, ხო? კი. ამანაც იმოქმედა, ანუ სექტის წევრებმა ნახეს, რომ ნუ თავენტი გურუ და ეს კურუმი ვერ არის ეგეთ. და მესამე ალბათ ყველაზე მთავარი მიზეზი არის შიდა დაპირისპირება. აი მეგი გოცერიძე ძალიან კარგად ახსენე. მეგი გოცერიძე არ გადის სადაც მელია. მელია კი არა და ეკა ხერხეულიძე არ გადის სადაც ვიღაცა. ისაკ ბარამიძე არ გადის სადაც გუბაზეა. ყველა ერთმანეთში არის აზერი. აი ეს გიტყვი ყურე ოჯახ. გური, მაგრამ მე ერთ მიზეს ვიტყვი. მართლა სერიოზული ის არის. ფეხებს დაკიტება მიშასი მელიას ხრიდან. არის ეგ. ხო, მაგრამ აი კაცო, გაწიე მელია და ისე გააკეთე. რატო არ გამოდის? არ ვიცი, რაღაცა ფესვებია რაღაცა. არ ვიცი, ვერ გაწიეს. კაცო, ოჯახმა და ნაკუფიამ და ბარამიძემ და ვიღაცა შეუძლიათ რომ გააორგანიზონ. შეუძლიათ რომ დააორგანიზონ აქცია, მაგრამ ვერ აკეთებს არის ძახი. დაჟე ერთმანეთი ეზიზღება. ფლატ ფლატს გიჟებს ეგეთი არის ძახიან. მიშა მართლა გადააგდო და ამ გადაგდების ინიციატორი არის მელია. აი სულ უფრო და უფრო წუნდებ შენას ფრბაჩო და მორჩით ამას. მიშა გადააგდო მელიამ. კი. არა, მიშა გადააგდო მელიამ მაგაში. სულ აქვს გადაგდების ცდილობები. მაგაში გეთანხმები ბოლომდე, მაგრამ ეგ აქციებს რატო უშლის? უშლის, იმიტომ რომ რაღაცა ვერ ხდება რა. ბიჭო, გაწიე რა ეს მელია. ვერ წევე. არ გაწიო. ისე გააკეთე რა მელია უშლის რომ აქცია გააკეთე. არა შალო, ეზიზღებათ ერთმანეთი. რაღაცა ხდება თქვი უნდა. შენას თქვი. აჰ, მე მგონია რომ მელიას და მიშას შიდა დაპირისპირების გამო რომ ხალხი ვერ გამოდიოდეს. ხალხი მიშასთვის უნდა გამოვიდეს და არ მელიამ თუ მოახდინა მიშასთვის ხალხის მობილიზება, ესე იგი მელიას იმის თავის არ თავისთვის გამოიყვანოს მარტო. ვერ ხსნი თხანაირად და ჰა. მე ავხსენი ძმაო სამ პუნქტიანი გეგმა. მესამე იყო მერას ქვის პუნქტი. არ ბრა მიშა სანამ ერთი დაიგოს იძახის. რამდენი 6 თუ 7 თვეა? სანამ რაღაც ახალს არის ტყვის. ხო. ანუ რეალური მღელვარება საიდანაც ხო უნდა წამოვიდეს? თავიდან აღელდა ის მიშისტიც, რომ ვაი მე მიკვდება მიში. და მოკვდება. აღარ, ანუ აღარ გაქვს ეს მღელვარება, გაგიტრუხთა ეს მღელვარება, ანუ არ გელიმოდის თემა რა მიშას. აუ ვეღარ ვღელავ მაგაზე, კიდე გადავრთე და იგივეს მეუნეო, გუშინ ეკთქვეს ერთი თვის წინ ეკთქვეს, სამი თვის წინ ეკთქვეს, ექვსი თვის წინ ეკთქვეს, დღესაც მაგას ამობენ. რაღაზე უნდა აღელდო? რატო უნდა ჩამოვიდე? რაღაც 3 საათი გზას რატო უნდა მოანდომო? როდესაც 6 თვის წინაც ეს ხდებოდა, დღესაც ეს ხდება რა. ის თვის ვიბრძვიე ხოლმე. თუ რაღაც მართლა მოხდა, მე რა მოვიდე. ჩვენ ამას გავიგებთ ახლა, ვინ არის მართალი, რადოზით არის მართალი, ჩვენ სამშორის ამ საკითხს ანალიზებს, ჩვენ ამას გავიგებთ. ჩვენ გემშთობებით მეგობრებო, ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ხვალამდე. ხვალამდე, მადლობა ყურადღებისთვის.